ფაქტი იოგაში წარმატებულნი რომ ვიყოთ. ამისათვის საჭიროა ჯეშვარი და სულიერი მასწავლებლის მეთვალყურეობით შევასრულოთ ფაქტი იოგას პრაქტიკა. What do we need? To be successful in any რა გჭირდება იმისთვის რომ წარმატებულნი ვიყოთ ამა თუ იმ პროფესიულ საქმიანობაში? ისე უბრალოდ წინმერწა ვიწერთ, ხოლო წინების კითხვა საკმარისი არ არის. საჭიროა ვისწავლოთ ნამდვილი მასწავლებლისგან, რომელმაც მთლიანად აითვისა და შეისწავლა ის საგანი, რისი ათვისებას ჩვენ გვიდა. მისი პროფესიული ქმედება და მდგომარეობა უნდა სრულყოფილი იყოს და ეს ყველაფერი მასაც ნამდვილი მასწავლებლისგან უნდა ქონდეს მიღებული. სულიერი განვითარება უფრო რთული და ნატიფია ვიდრე მატერიალური შემეცნების პროცესი. ის მატერიალური გზნობების ჭკუისა და გონებისათვის მიუღწეველია. სწორედ ამიტომ ვედური სწავლება კატეგორიულად აცხადებს. ფაქტი იოგაში წარმატებული რომ ვიყოთ, რომელიც მიმართულია სიყვარულით პირადი ურთიერთობების დამყარებაში უმაღლეს უფალთან, შრი კრიშნასთან, უნდა ვიმყოფებოდეთ ჭეშმარიტი სულიერი მასწავლებლის მეთვალყურეობის ქვეშ, რომელიც სრულყოფილად ფლობს ფაქტი იოგას მეცნიერებას და ხელოვნებას და სრულიად ჩაძირულია კრიშნასთან სიყვარულით ურთიერთობასა და მსახურებაში. relationship of service to Shri Krishna. The genuine ჯეშვარიტი სულიერი მოძღვარი გვაძლევს სამ მნიშვნელოვან განს, რომლის პოვნასაც ჩვენ თვითონ დამოუკიდებლად ვერ შევძლებდით. პირველი განცი მოძღვარი გვიხსნის, რა არის არსებითი რეალობა, რა არის სული, რა არის მატერია, რა განსხვავება მათ შორის, ვინა კონტროლებს სულს და მატერიას. აგრეთვე გვიხსნის, რომ სიცოცხლის სრულყოფილება მდგომარეობს იმაში, რომ განვივითაროთ სულიერი სიყვარული უმაღლესი უფლისადმი, შრი კრიშნასადმი. მეორე განძი, რასაც გვაძლევს სულიერი მოძღვარი, ეს არის პროცესი, რითაც ვინვითარებთ სიყვარულით კავშირს კრიშნასთან. მოძღვარი არა მარტო გვაძლევს რაღაც ინფორმაციას, ის გვეხმარება წავიწიოთ წინ, თვალყურს ადევნებს თავისი მოწაფების სულიერ განვითარებას და ეხმარება, რომ თავიანთი ნიჭისა და შესაძლებლობების შესაბამისად განვითარდნენ. მაგრამ მხოლოდ ინფორმაცია და პრაქტიკა არ არის საკმარისი იმისათვის, რომ განვავითაროთ ჩვენში კრიშნასადმი სიყვარული. იმისათვის, რომ ამ სამყაროში პირადი ურთიერთობა დავამყაროთ ვინმე ამაღლებულ პიროვნებასთან, ჩვენ გვჭირდება დავუახლოვდეთ ისეთ ადამიანს, ვინც იცნობს და ახლოსაა მასთან. ანალოგიურია, თუ გვინდა, რომ დავამყაროთ პირადი ურთიერთობა უმაღლეს უფალთან, შრი კრიშნასთან, ჩვენ უნდა დავამყაროთ კავშირი ისეთ პიროვნებასთან, ვისაც უკვე აქვს ახლო, უშუალო ურთიერთობა მასთან. და ეს არის სულიერი მასწავლებელი. ამიტომ მესამე განძი, რომელსაც სულიერი მასწავლებელი გჩუქნის, არის წყალობა. ის გვაძლევს კურთხევას და გვაძლევს საშუალებას დავამყაროთ პირადი ურთიერთობა უმაღლეს უფალთან. მოძღვარი მოსწავლეს ეხმარება სულიერ მსახურად ჩამოყალიბება გამტკიცებაში. ეს არის შეუფასებელი განძი. როგორ უნდა განსაზღვროთ, ფლობს თუ არა სულიერი მასწავლებელი შესაბამის კვალიფიკაციას? მასაც აქვს სამი უმთავრესი თვისება: ცოდნა, განდეგილობა და სიყვარული. პირველ რიგში, სულიერმა მასწავლებელმა უნდა იცოდეს ვედური ცოდნის დასკვნები და ვედური წმინდა წერილები. ის უნდა იძლეოდეს სრულ ავტორიტეტულ მტკიცებულებას იმაზე, რასაც ის ამბობს, და თუ კი მოსწავლეს რაიმე კითხვა ან ეჭვი გაუჩნდება, უნდა შეძლოს ამ ეჭვის გაფანტვა. მეორე რიგში, ის მთლიანად განდეგილი უნდა იყოს გრძნობათა დაკმაყოფილების სურვილისაგან მატერიალურ სამყაროში. აგრეთვე არ უნდა ჰქონდეს სურვილი თაყვანისცემის, განდიდებისა და სიმდიდრისა. მესამე, რაც ყველაზე მთავარია, მას უნდა ჰქონდეს სასიყვარულო ურთიერთობა შრი კრიშნასთან. მთლიანად ჩაძირული უნდა იყოს კრიშნასა და მისი მიმდევრების მსახურებაში. მხოლოდ მას, ვინც ამ სამ თვისებას ფლობს, შეუძლია გაგვიწიოს ჭეშმარიტი სულიერი წინამძღოლობა. ჭეშმარიტი სულიერი მოძღვარი შედის ჭეშმარიტ სულიერ მასწავლებელთა ურღვევ ჯაჭვში, რომელიც თვით კრიშნასგან იღებს სათავეს. და ეს ტრანსცენდენტული ცოდნა, ეს განწყობა სრულყოფილი სიყვარულისა, გადაეცემა ხელიდან ხელში, დიდი სიყვარულითა და ყურადღებით ერთი შთამომავლობიდან მეორეს. ჩვენი სულიერი მასწავლებლები ამბობენ, რომ ეს სიყვარულით ზრუნვა მოსწავლეზე არ წყდება მაშინაც კი, როცა ერთგული აღწევს სრულყოფილებას და მიდის სულიერ სამყაროში. გაქვთ სურვილი გაიგოთ თუ რა არის ყველაზე მთავარი, რასაც ვიღებთ ამ შესანიშნავი ზრუნველი მასწავლებლებისაგან? გინდათ მეტი შეიტყვით? ნახეთ შემდეგი ვიდეო.